სურს ნატოს გენერალურ მდივანს ბატონ რუტეს დაუსვა შეკითხვა. ბატონო მდივანო, არ ვიცი ამის შესახებ თქვენთვის ცნობილია თუ არა. თუმცა გალაპის უახლესი საზოგადოებრივი გამოკითხვის თანახმად, უკრაინის მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა ომის გაგრძელებას ეწინააღმდეგება. ომს მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობის 23% უჭერს მხარს. დღეს პრეზიდენტი ზელენსკი სიტყვით გამოვიდა, სადაც მან შეაქო პრეზიდენტ ტრამპის წინადადება საომარი მოქმედებები შეწყდეს დღეს არსებული ფრონტის ხაზებზე, როგორც ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ნაწილი და აღნიშნა რომ ეს უკრაინისთვის კარგი კომპრომისია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ხალხი თქვენს აქ ჩამოსვლას განიხილავს როგორც ერთგვარ ლობირებას ომის გაგრძელებისთვის. თქვენ ამერიკისგან უფრო მეტი იარაღის შეძენა და შემდეგ უკრაინისთვის გადაცემა გსურთ. იმ უკრაინისთვის, რომელსაც ომის გაგრძელება აღარ უნდა. როგორ ამართლებთ თქვენს მოქმედებას მორალური პერსპექტივიდან? მე მხოლოდ ერთ რამეს ვლობირებ. მსურს ეს ომი დასრულდეს. არ მჭირდება პრეზიდენტთან ამ საკითხის ლობირება, რადგან ჩვენ ამ საკითხზე ვთანხმდებით. ის გაპრეზიდენტების პირველივე დღიდან ცდილობს იმავე მიზნის მიღწევას. ყველაფერი, რასაც პრეზიდენტი ტრამპი აკეთებს, მოლაპარაკების რაუნდი პუტინთან, შეხვედრები ზელენსკისთან, გადამწყვეტი მნიშვნელობისაა ომის დასრულების პროცესში. ფაქტიც, რომ მოკავშირეების საშუალებით ამერიკა უკრაინას იარაღს აწვდის, ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია. თუ ამ სტრატეგიამ ამ ხნის განმავლობაში არ იმუშავა, რატომ ფიქრობთ, რომ ახლა უკრაინისთვის უფრო მეტი იარაღის მიწოდება ომს დაასრულებს? ამ კუთხით ჩვენ უფრო მეტი სამუშაო უნდა გავწიოთ. ყველაზე პრიორიტეტული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დადებაა, როგორც ეს ბატონმა პრეზიდენტმა აღნიშნა. დანარჩენზე ამის შემდეგ უნდა ვიფიქროთ და ვიზრუნოთ. თქვენი შეკითხვა ნამდვილად სამართლიანია. იცით ჩემი დამოკიდებულება ამ ომის შესახებ. ეს ომი არც არასდროს უნდა დაწყებულიყო. ჩვენ უკრაინას არანაირ იარაღს არ ვაწვდით. ჩვენ იარაღს ვყიდით ნატოზე, რაც ფუნდამენტურად განსხვავდება ბაიდენის პოლიტიკისგან, რომელმაც უბრალოდ გააჩუქა 350 მილიარდი დოლარის ღირებულების შეიარაღება უკრაინისთვის. ეს ცალსახად სულელური ნაბიჯი იყო მისი მხრიდან. ახლა ჩვენს იარაღს ნატო ყიდულობს და რასაკვირველია, თეორიულად ნატო შეუძლია გააკეთოს ის, რაც მოუნდება ამ იარაღით. უმეტესწილად ამ იარაღს ალბათ უკრაინელებს მიაწვდიან, თუმცა სრულად ასეც არ იქნება. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.